გამარჯობა. გამარჯობა. ახლა როგორ შეხედავ ეს საქმურები? არ იცით რა მოგიმზადეთ? დღეს თქვენ უნდა იცეკოთ. Floss. It's actually a flawless floss. Is it? I want to get ნაცად უნდა ვაბაზროთ ჩვენი თეზოები. აიმე, მე ნაზიმოძროებები ვარ ვიცი. დიდი ვერდი გამოგივა. ესე? ესე არა. აი, აი, ცოტა კარგია, კი, მიდი, მიდი, ლევანი. ხოლო, გამადრო ფეხები, მე მგონი ხელები ესე ქონდათ. ხო? და წავიდა ჯერ ეს, ხო? ერთი, ორი, სამი, ოთხი. ხელები სადგოს. პაკალი მუჟი ჟენკი. არა, გინდა ხელები, დაი. აი მოუქნელები, მოუქნელები. დავი დაასტრაფე. ასტრაფე. ხელები დავიწერ. ზე. მეკრე. გადა. არ მოიტერხოთ რამე. გავგზელეთ? ხო? ეს რა არის? არ მომწონს. ხელები არ არის თქვენი? ხელები თქვენია, გამოძრავეთ ხელები. როგორ იყო? ესე? ხო, ხო, ხო. 1 2 3 4. კარგია. თქვენ ძონდებს გავხარ. და კარგია. ყველა აბა მუშაოთ თეზო, ცოტა თეზო აბა მუშაოთ აბა. აი ხა აი ხა არის თული თეზოსთან ერთად თული. ანუ ესე იყო, ხო? ესე. არა, ნახე. ესე გადის. აქ უნდა დაარტყა. თული. აა ესე ხო? ოღა. ოღა. ჰავა. ჰეი. დაკა. ერთდროულად უნდა აღვაწყოთ, ხო ეხლა? კი, ერთდროულად უნდა იყოს და რიტმში მუსიკაზე. ფუ. გენერა. აა, კარგია. ოჩ, კარგია. მე ვიმოგე. ეშილო, ემილი ამოყვე, ეს პიძრემა. ოღა. ოღა. ხორდა უძახოთ? ზომბები ცეკვა ეს. ეს ყველაზე და რა საკეთეს. ეს იმოვიდა. ზარში? ხო, ოპი, როგორ ხარ? კარგად, ჩვენ როგორ ხარ? კარგად. რა ჭირს ოპი ჩემშობლებს საუკენი? გოგი ემილი. რაღაცა ცეკვა გასწავლა, უნდა იცეკო და რა მე მგონი მე არ გამომდის ემილი. ჩვენ ციცეკვა? კი? პალეტი ციცეკვა. პალეტი ციცი? ოჩა! Thank you.
მაგარი კაცო. აი. ძალიან მაინტერესებს. ამ ცეკვას, სკოლის როგორ ცეკვავენ ქართულის გულს. და კარგი რომ ვნახოთ, ხო, თქვენ გადაიგეთ მსგავსი ვიდეოები და დადეთ ჩვენს აუცილებლად ვნახოთ. მე მომეწონა ძალიან. ხალხი არ გებესთან. მე ვიცი რა გამომივიდა. ეგრე გუზონს ტანის უფრო გამოდიოდა მე. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ტანია ყოველთვის მაგარია. აბა კარგად. ახალდის. Thank you.